ძალიან ამაღლებული გზნობა, როცა ტაძარში შედიხარ და ხედავ შენს შესრულებულ ხატზე, როგორ ლოცულობს მრევლი. Ხატვა ბავშვობიდან მიყვარდა, მეხერხებოდა. Კლასში ყველაზე კარგად ხატავდი ხოლმე, მაგრამ ეს არ იყო რაღაცა აკადემიურად ხატვა. Როცა სკოლაში სწავლობდი და ბოლო კლასში უკვე დავიწყე ეკლესიური ცხოვრება, დაინტერესდი სასულიერო საკითხებით და ზუსტად ამ დროს მოძღვარმა მითხრა, რომ იყო ესეთი სასწავლებელი ხაწერის ფაკულტეტზე, შემეძლო მესწავლა და უკვე ესე გადავწყვიტე, რომ საეკლესიო მხატვრობისთვის მხატვრობა შემესწავლა და დამეკავშირებინა ჩემი ცხოვრება ამ სპეციალობისთვის. Პირველი ხატი დამოუკიდებლად დავწერე ბოლო კურსზე, ვიყავი მეოთხე კურსზე. სიმეონ მირქმელის ხატი იყო და საკმაოდ საინტერესო იყო ეს ჩემთვის. სხვა პროფესიაზე აღარც მიფიქრია უკვე, ვიცოდი რომ მე ადრე თუ გვიან უნდა გამხდარიყავი ხატმწერი. მისაღებ გამოცდებზე სასწავლებლის, ესე იგი ჩემი ნამუშევარი იმდენად სუსტი იყო სხვა ქალაქებიდან ჩამოსულ ბავშვებთან შედარებით, რადგან მათ ჰქონდათ სამხატვრო სკოლები. ხაშურში მსგავსი რამ არ ყოფილა, ამიტომ რაღაცნაირად მე გზნობდი, რომ ბევრი რამე დამაკლდა ჩემ ბავშვობაში და უკვე ამ დროიდან თითქოს მიზნად დავისახე, რომ მე მესწავლა ეს პროფესია და შემდეგ, როცა პირველივე შესაძლებლობისთანავე დაბრუნებულიყავი ჩემს მშობლიურ ქალაქში, გავიგე ესეთი პროექტი აწარმოეს საქართველოს შესახებ არის და დავწერე განაცხადი, დამიფინანსეს სკოლა, უკვე საშუალება მომეცა ხაწერასთან ერთად გამეკეთებინა ხატვის წრეც. 6 მოსწავლე დავიწყეთ და ეხლა 70 მოსწავლე სწავლობს. აი ჩქარო და ეცადე, აი როგორც გაქვს კარგად გაკეთებული, ისე გააკეთო. ხდი, ანუ ეს მუქი ლურჯიც უნდა დამოჩნდეს და ეს შავიც უნდა დამოჩნდეს. Როცა ჩემთან შემოდის მოსწავლე და მეუბნება, რომ მე მაინტერესებს, რომ ვისწავლო ხაწერა, პირველ რიგში მას ვეუბნები, რომ ეს არ არის პროფესია, სადაც შენ იშოვი ბევრ ფულს, მაგრამ ეს არის პროფესია, სადაც შენ იქნები ძალიან ბედნიერი. Და შემდეგ ვცდილობ ხოლმე, რომ ეს ჩემი სიტყვები უკვე სასწავლო პროცესში დავანახო, რომ არის რეალობა. Და მე ვფიქრობ, რომ ბავშვის გულამდეც საკმაოდ კარგად მიმაქვს, რადგან ძალიან გახარებული და ბედნიერები არიან ხოლმე ხაწერის პროცესში. ეს გაუკეთებ და დაიწყებს მუშაობას. Я უკვე რაც დავდივარ ხაწერაზე, მაგრამ პანდემიის გამო სახში დარჩენა მომიწია. სახში ყოფნის დროს ჩემი საყვარელი საქმიანობა გახდა ხაწერა. მასწავლებელს ხშირად ვურეკავ ხოლმე რაიმე შეჩევების მოსაცემად და კლასგარეშეც ვაგრძელებთ მუშაობას. ირაკლი მასწავლებელი ძალიან მეყვარს, ძალიან კარგი გარემოა, ხალისიანი და ყოველთვის მინდა რომ მოვიდე ხოლმე. როცა მხატვარი აკეთებს ფერწერულ ხატს, ეს აღიქმება უფლის წინაშე როგორც ლოცვა. ამიტომ ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა და თუ რაღაც ამქვეყნიური პრობლემები ხარ დამძიმებული, აუცილებლად შენს ნამუშევარზე გადადის ეს ემოცია და არ გამოდის ისეთი, როგორიც ეკადრება ხატს. ხაწერასა და ფერწერას შორის საკმაოდ დიდი განსხვავებაა, რადგან არ შეიძლება, რომ ხატზე გადმოვიტანოთ რაღაცა ადამიანური ტკივილები, ადამიანური გზნობები. როცა მლოცველი, მორწმუნე ადამიანი მიდის ხატთან სალოცავად, არის ხშირად, რომ მადლობის სათქმელად მიდის და ხატიც უნდა იყოს შესაბამისი გამომეტყველებით. არის ხანდახან, რომ რაღაცა სევდა, განსაცდელი აქვს და მის გზნობებსაც უნდა ეხმიანებოდეს. ჩემი დაწერილი ხატები
ეკლესიები არის საქართველოს საკმაოდ ბევრი ეკლესიაში უმრავლესობა არის ჩვენთან სურამისა და ხაშურის ეპარქიაში თუმცა საკმაოდ ბევრი ხატები არის ასევე კერძო კოლექციაში არის საკმაოდ ხშირი როცა ემიგრანტებს უნდათ რომ აქ საქართველოში დააწერინონ ხატები და შემდეგ უგზავნით ხოლმე მათ ხშირად ვთქვამთ ჩემთვის რომ ჩემი შესრულებული ხატები ძალიან ქართული არისო და სიმართლე გითხრათ მე ვცდილობ ხოლმე რომ ხასიათი წმინდანების იყოს უფრო ქართული ხაწერა სრულდება კვერცხის ტემპერით. ეს არის ბუნებრივი პიგმენტები, რომლებიც არის სხვადასხვა მინერალებიდან, კლდის ქანებიდან მოპოვებული პიგმენტური შემცველობის ფერები და შემდეგ ამ ბუნებრივ პიგმენტებს ხსნით კვერცხის ემულსიაში, კვერცხის გულის ემულსიაში და ეს უკვე ხდება კვერცხის ტემპერა. უძველესი ქრისტიანები, ქრისტიანი მხატვრები იყენებდნენ ამ ტექნიკას და ჩვენც თანამედროვე მხატვრები ვცდილობთ რომ ამ ძველი ტექნოლოგიით ვიმუშაოთ, რადგან ეს არის იმის გარანტია, რომ ჩვენი შესრულებული ხატები გაუძლებს ბევრ საუკუნეს. საქართველოში იყო ძალიან მაღალი დონის ხაწერის სკოლები. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ქართულ ხაწერას საკმაოდ ღირსეული ადგილი ეკავა სხვადასხვა ქრისტიანულ ეკლესიებს შორის. თუ 90-იან წლებში იყო 2-3 ხაწერი, დღეს ეს უკვე დაახლოებით არის 30-35-40 ადამიანი და ახალთაობაც არის საკმაოდ დაინტერესებული და მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე წელში ბევრად უკეთესი სიტუაცია გვექნება ამ ხრივ საქართველოში.